Დაცისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი. უფალმა დაგვაცოთ ქრისტეს მიერ საყვარელო ზმანო და განუსულიერო შვილებო. მინდა თვითონ თქვენთანაც გისურვო პირველ რიგში ჯანმრთელობა, ღვთისწყალობა, სიმშვიდე, არ მოკლებოდეთ თქვენ ოჯახებს და სრულიად საქართველოს. ყოვლადწმინდა სამების მიერ იყავით დაცული და დაფარული, ვინაიდან თითოეული ჩვენთაგანი ვართ დამოკიდებულნი იმაზე თუ როგორი ვიქნებით ღვთის წინაშე, აი გუშინაც მქონდა ამაზე საუბარი, როგორი მლოცველნი ვიქნებით. დღეს იქნა წაკითხული მათეს სახარება, სადაც გვეუბნება წმინდა გარდამოცემა თუ როგორ მოუწოდა მოციქულებს, მაცხოვარმა პირველად სიმონს, რომელსაც ეწოდა პეტრე, ანდრიას მასმისას, შემდეგ ზებედეს ძებს, იაკობს და იოანეს. გვეუბნება წმინდა სახარება, რომ ისინი იხელდნენ, რომ იყვნენ მესატყედელი, მეთევზენი. მაცხოვარი ეუბნება მათ, რომ გამოყვებით მე და თქვენ ყოთ ამიერიდან კაცთა მებადოები. მათ დაუტევეს ყოველივე და გვეუბნება წმინდა სახარება გარკვევით, რომ მათ დაუტევეს ყოველივე და გაყვნენ მაცხოვარს. ასევე ზებედეს ძეებმა, ანუ იაკობმა და იოანემ. მამაც მიატოვეს, ნავიც მიატოვეს და მიყვებიან მაცხოვარს. მე არ ვიცი თვითონ თქვენთაგანი როგორ ფიქრობს, მაგრამ მე პირადად მგონია, რომ მათ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ გააკეთეს და ნაბიჯი გადადგეს. ანუ მათ მიატოვეს რა თავისი საქმე, მათ ყველაზე მთავარი გამოირჩიეს და ეს არის ქრისტეს მოწაფეობა, ქრისტეს მოციქულობა. თუმცა მანამდე მათ არ იცოდნენ ისინი რა სიმაღლეს მიაღწევენ, დაძახილზე წავდნენ და აღასრულეს ის მორჩილება, რომელიც მაცხოვარმა მათ გამოუცხადა. და ხშირად ხდება, როცა ჩვენ გვიხმობს უფალი რაღაც სხვადასხვა ფორმით და ჩვენ არ გვესმის მისი ძახი. არ გვესმის თუ როგორ გვეძახის უფალი ჩვენ. თითოეული ჩვენთაგანის გონება, გულისხმური, დაბმობილია ან დახშულია. ამაზე ლაპარაკობთ მე დღეს თქვენ არ შეგაწყვეტთ. მე მინდა ვილაპარაკო დღეს 9 ნეტარებზე, რომელიც იგივე ამ სახარების გაგრძელებაა. მაცხოვარი ქადაგებს, გვეუბნება წმინდა სახარება განკურნებს ნეულებს და შემდეგ ადის თავზე, სადაც დაჯდება და დაიწყებს ქადაგებას. ანუ ამ სახარებასაც ესე ქვია, უბრალოდ ეს არის განმარტება იმ მთაზე, რომელიც მაცხოვარმა იქადაგა. მე მინდა უბრალოდ ვიდრე ამ 9 ნეტარების განმარტებას დავიწყებდი, თუმცა არაერთხელ აქვს ეს ჩვენ გაკეთებული, მაგრამ მაინც დღევანდელ საკითხავში სახარებაში მოუწია ამ ნეტარების განმარტება. მინდა ვიცოდეთ, რომ ამ 9 ნეტარებას იგივენაირად ფაქტიურად ეძახიან ახალი აღთქმის ათმცნებას. იმიტომ რომ ახალ აღთქმაში გვაქვს ნეტარებები, ძველ აღთქმაში გვაქვს 10 მცნება, რომელიც მაცხოვარმა მოუწია უფალმა. და თუ ძველ აღთქმაში მაცხოვარი გვეუბნება არ ქნა, იქ არ ადომინანდებს. აქ უკვე მაცხოვარი გვასწავლეს თუ როგორ უნდა მოვიქცეთ ადამიანები, ანუ რა უნდა გავაკეთოთ. აქ გვეუბნება, რომ თვითონმა ჩვენთაგანმა უნდა ნეტარებაში ვიმყოფებოდეთ, ანუ თითოეული ჩვენთაგანი. რა არის ნეტარება? ვის როგორ მიაჩნია ალბათ ნეტარება, იმიტომ რომ ვის როგორ მიაჩნია სიმდიდრე, ვის როგორ მიაჩნია ბედნიერება. ეს ერთი სახის არ შეიძლება იყოს, მაგრამ ნეტარება ეს არის უფალთან საუკუნო მყოფობა, ეს არის მისი სიახლოვე, ეს არის მისი მსახურება უანგარო. ამიტომ მაცხოვარი გვითვლის ჩვენ აი
ნეტარებებს ბევრი ნეტარიყო და აი ფაქტიურად არის ესეთი მდგომარეობა 9-ჯერ არის ეს ნეტარება განმეორებული, მაგრამ არის ესე ვთქვათ 7 მდგომარეობა აი 7 მდგომარეობას და მე დანარჩენ ორსაც რა თქმა უნდა აი კვალ ანუ თითო ნაბიჯით მოგახსენებთ. ეს არის ფაქტიურად კიბე თუ როგორ უნდა წაიწიოს ქრისტიანმა მართლმადიდებელმა ქრისტიანმა წინ ანუ სასუფეველისკენ და რატო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენი მოქალაქეობა არა ამ სოფლის არის არამედ ზეციური, რასაც პავლე მოციქული მეუბნება ჩვენ. თითოეული ჩვენთაგანი უნდა ვისწრაფოდეთ რომ მივიღოთ ეს მოქალაქეობა რომელიც არის ზეციერი. მე ვთვლი რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა აი მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში მეუბნებოდნენ ესე რომ აი რომ გაგაგვიძებთ გამრავლების სტამბოლას ზეპირად უნდა იცოდე. აი ეს ახალი აღქმიდან თუ ძველი აღქმიდან ჩვენ არის ეს მუხლები თუნდაც აი 10 მცნება 9 ნეტარება უნდა ვიცოდეთ ჩვენ აუცილებლად და მისი განმარტებაც უნდა შეგვიძლოს აუცილებლად. ფანარი მომუშავე დაუთხარ. აი კიბეს რომელსაც ჩვენ სულიერ კიბეს ვეძახით რომელსაც სულიერ კიბეს ვეძახით თვითონმა ჩვენთაგანმა უნდა გავიაროთ ან უნდა გავიზარდოთ და დავიწყოთ აქედან ნეტარიყვნენ გლახაკნის სულით რამე თუ მათი არ სასუფეველი ცადა. მე უბრალოდ მინდა ვკითხოთ ესეთი რაღაც. ვის როგორ გონიათ ამ ნეტარებაში რომელ სიგლახაკეზეა ლაპარაკი? მე ადრეც გითხარით თქვენ ნუ გეგონებათ რომ ღარიბ და ღადაკ ადამიანზე აქ ლაპარაკი არა. ვინაიდან ამისი მოწმობა სახარებაში გვაქვს ჩვენ ღარიბი ლაზარესა და მდიდარის ცხოვრების წესი. იმიტომ არ წარწყდა მდიდარი თავისი სიმდიდრის გამო რომ მდიდარი იყო. ან იმიტომ არ შევიდა ღარიბი სასუფეველში, იმიტომ რომ ღარიბი იყო არა. იმიტომ რომ მდიდრისთვის იყო მთავარი ის რომ ის არ იყო მონანული ადამიანი, ის არ ფიქრობდა ხვალინდელ დღეზე, ანუ ეს ხვალინდელ დღე არის ანუ მომავალი იქითა ცხოვრება, ის არ იყო ადამიანი რომელიც სიკეთეს տեսდა, ხოლო ლაზარე იყო ადამიანი რომელიც არ წუწუნებდა თავის მდგომარეობაზე, იყო ღარიბი, ჩვენ ვიცით რომ ის საიდან ჭამდა, საიდანაც ძაღლები კრებდნენ ანუ აი პატრონისგან გადმოცვენილ ნასუფრალს. აი ნამცეცებით იკვებებოდა, თუმცა მას არ წამოწდენია სამბურავი ღვთისთვის. ამიტომ მე მინდა იცოდეთ რომ აი ამ ნეტარებებში ნეტარიყვნენ გლახაკნის სულით რამე თუ მათი არ სასუფეველი ცადა არ იგულისხმება ღარიბ ღადაკი ადამიანები უგმოვრები, არამედ უნდა ვიცოდეთ რომ ეს სიღატაკი არის სულისა თუ ადამიანს რა შეუძლია გააკეთოს და მე აგიხსნით რატო. მე თუ ადამიანი ჩემგან რამეს გავცენ და ამას ვაკეთებ მე დიდი სიყვარულით, მე ამით არ დავცარიელდები, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ღვთისგან ავსებული ადამიანი მადლით ის ცარიელდებოდეს. სიცარიელე ანუ მოკლებას იწყებს მაშინ მადლი, როცა ამ მადლს განეშორება ადამიანი. მაგრამ როცა ეს ადამიანი სამსი არის მადლით, მისგან გასული ყოველი ის მდგომარეობა მას უფრო მეც აღავსებს და აღავსებს. ანუ ესე ვთქვათ, მის დოგში არ წარმოცარიელდება ის მადლი. როგორც მე ხშირად მithქვამს, რომ აი კეთილმორწმუნე ადამიანის დოგში არ წარმოცარიელდება ის ზეთი, ანუ ზეთი ხო ხვალთან და ბარაკასთან ასოცირდება. ამიტომ არაფერთ არ შეიძლება ჩვენ რომ ზოგჯერ არის ესეთი გამოთქმა, რომ მე ეს არ შემიძლია. თქვენ და მე ეს შეგვიძლია და რატო? იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენთაგანი ვართ მოწოდების სიმაღლეზე, რომ ჩვენ ვართ ადამიანები. მე რომელი ადამიანმა შემიძლია გავიღო ის შენთვის და ელემენტარული გავაკეთო, ამით მე არ დავცარიელდები, გესმით თქვენ? მე მინდა რომ ეს ძალიან კარგად დაიმახსოვროთ. ვინაიდან ჩემი სული შეიძლება დაგლახაკდეს, მაგრამ მე ერთიორად ავმაღლდები, იმიტომ რომ ჩემში არის ღმერთი, ანუ მე ამას ვიქ ღმერთის ძალი. თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა ვიცოდეთ, რომ აი სიტყვით ელემენტარული რო ავიღოთ, აი მინიშნებით მაგალითი რომ თქვა, აი ავედით რაღაცა ტრანსპორტში და ვზივარ მე ამ ტრანსპორტში ძალიან დაღლილი, გათანგული, აი ადგომის თავიც არ ამაქვს. გადავსებული ეს ტრანსპორტი დაუშვათ ხალხი და ამოვიდა ვიღაცა მოხუცებული ადამიანი და
მე ჩემ თავს რომ ვაჯობე, ავდექი და მას ადგილი დაუთმე, გესმით? ეს უკვე ჩემგან გამოსული ის სიკეთეა და თავდაბლობის ერთ-ერთი გამოვლინებაა. მაგრამ იგივენაირად თუ მე ტრანსპორტში ავედი, ეს ტრანსპორტი ცარიელია. და მე ფეხზე ვდგევარ და გიჟივით იმას ვიძახი, რომ არა, მე ფეხზე უნდა ვიდე და გაუძლო, ეს არის ოღონდ მორჩილება, ოღონდ მოჩვენებითი, რომელსაც თვითონ ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენ ამას ხშირად ვაკეთებთ, რომ ერთმანეთს რაღაცა ფორმით დავუმტკიცოთ. ანუ პირველი ნეტარება, რომელიც გლახაკნის სულით, აი ეს სიგლახაკე, რომლებსაც ჩვენ გამოვიჩენთ ჩვენი თავისთვის, ოღონდ სხვა ადამიანებისთვის და ჩვენ რაღაცა ფორმით მათ ვანუგეშებთ, მივცემთ, ხელს გავუმართავთ არა მარტო მატერიალურზე, არამედ ნებისმიერი მდგომარეობა, ეს უკვე არის ჩვენი სულის მდგომარეობა, იმიტომ რომ ამით გვეუბნება, რომ დაიგლახაკე შენი სული და იქნები ერთიორად ამაღლებული ღვთის წინაშე. არ ვიცი რამდენად გაგაგებინეთ, მაგრამ მე ვცდილობ, რომ ეს მარტივი მოვიტანო თქვენამდე. მეორე ნეტარება ეს არის ნეტარიყვნენ გლოვიარენი გულით რამით ვიგინი ნუგეშინის სემული იქნენ. ვიღაცას გონია, რომ შეიძლება ცხვირპირ ჩამოვლით დადიოდეს და ტიროდეს და თავზე ნაცარს იხდიდეს და სულაც ეს არ იყოს გამოვლენა შენი მდგომარეობისა. გლოვიარება ჩვენი, ეს არის ჩვენი სულის ტირილი, როცა ადამიანი თავის ცოდვებს დასტირის. ალბათ დამერწმუნებით, რომ ბევრს ადამიანს შეუძლია ეს, ბევრს არ შეუძლია, მაგრამ აქ თავარი ის არ არის, ვინ ვის დაანახებს თავის სრემლებს. აქ თავარი ის არის, რომ მარცხოვარი გვეუბნება, ნეტარი იყვნენ გლოვიარენი გულით, იმიტომ რომ ჩვენ თუ დაუკვირდებით სხვა ადამიანებს უყურებთ და სხვა ადამიანის ცხოვრებას განვაქიქებთ. ვერევით მის ცხოვრებაში, ვუყურებთ, ჩვენ ვაფასებთ როგორი ცოდვილები არიან ისინი და საკუთარი ჩვენი რჩება გვერდით. ვერ გამკითხვევდი, ვერ მიმხედვარდი ჩვენი საკუთარი ცოდვებისა და ამიტომ მიგვითითებს მაცხოვარი, ნეტარი იქნებით მაშინ თუ თქვენ ისწავლით აი ამ თქვენ ცოდვებზე ტირილს, გლოვას. აბა გაიხსენეთ, როცა მაცხოვარი გოლგოთის გზას მიდის და მას ზურგზე ჯვარი აქვს მოკიდებული, იგი ქვაფენილზე დაეცემა და დედაკაცი მიუახლოვდება, რომელიც მას ტირის და წყალს მიაწვდის და ასე უნდა მაცხოვარი. მე კი ნუმტირი დედაკაცო, არამედ საკუთარი თავი იტირე. აი წარმოიდგინეთ, აი ამ მდგომარეობამდე ვართ და ვართ ადამიანები მისულები, რომ ჩვენ ხშირად გვავიწყდება საკუთარი თავისადმი ტირილი, რომ ვიგლოვოთ ჩვენი ცოდვები იმდენია, რომ ხშირად ჩვენ საკუთარ სულში ჩახედავთ გვეზიზღება, მაგრამ უნდა ჩავიხედოთ. იმიტომ რომ იქ დავინახავ ძალიან ბევრ ამას. ამიტომაც გვეუბნება, ნეტარზე ვიქნებით მაშინ, თუ ჩვენ შეგვიძლია გლოვა საკუთარ ცოდვებზე. მესამე ნეტარება ეს არის, ნეტარიყვნენ მშვიდი რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანა. თქვენ როგორ გონიათ, რომელ სიმშვიდეზეა ლაპარაკი? ვიღაცა რომ გაწონასწორებულია და წარბი არ შეუტოქდება, ის არა, რა თქმა უნდა. ეს არის ლოცვითი მდგომარეობა. 24 საათი მე თქვენ გელაპარაკებით ლოცვაზე. ალბათ დაგღალეთ კიდეც, იმიტომ რომ სულ მუდმივად ვაკეთებ აქცენტს, ილოცეთ ლოცვა მთას დაძრავს. ილოცეთ ლოცვა არის ერთ-ერთი ყველაზე უდიდესი გზა უფალთან ურთიერთობისა. ლოცვის გარეშე ჩვენ იმდენად დაბინძურებული გონების ადამიანები ვართ, რომ არ შეგვიძლია ჩვენ ფეხზე დგომაც კი. ლოცვა არის ის ძალა, რომელიც პირდაპირ ღმერთთან ვაკავშირებს. რა უნდა უთხრა უფალს მე ამ დაბრმობილმა, დაუძლურებულმა ადამიანმა, ჩემი რომელი სიტყვები მოუღობს უფალს გულს. ამიტომ არის რომ ლოცვა ეს არის, რომელიც ადამიანს სიმშვიდეს გვრის. რამდენჯერ ყოფილა გაღიზიანებული ადამიანი, რომელსაც არ შეიძლება გაბოროტებულია, მაგრამ როგორც კი ლოცვისთვის მიუმართავს დამშვიდებულა, დაწყნარებულა. არ ვიცი თქვენ გინახიათ თუ არა, მომაკლავი ადამიანი ჩვენ ხშირად ვიწევს სასულიერო პირებს მათთან და როცა ჩვენ ვიწყებთ ლოცვას, ისინი მშვიდებიან და ძალიან ბევრი აი ესე სიმშვიდეში ტოვებს ამ ცოდვილ წუთისობას, გადის ამ ქვეყნად. ლოცვა ეს არის, რომელიც ადამიანს აკეთილშობილებს და აი ამ ლოცვისკენ მოგვიწოდებს უფალი და თვითონ ჩვენთან გვეუბნება, რომ ნეტარიყვნენ მშვიდი, ეს სიმშვიდეს მიიღწევა ლოცვა. არ ილევა თქვენი ფანტაზიები, არ ილევა თქვენი ესე ვთქვათ მიზეზები, ულოცველობისა, ვის რა მიზეზები გაქვთ ღმერთმა უწევს. ეს თქვენ იცით. მე შეიძლება დამაჯეროთ ან დავიჯერო ჭალებში, მაგრამ თვითონ უფლის წინაშე ხო თვითონული თქვენთაგანი წარდგებით ლოცვის სახით. იქ ახარ თქვენ ანგარიშწორებული უფლის წინაშე და რა თქმა უნდა, როცა თვითონული ჩვენთაგანი დავტოვებთ ამ ცოდვილ ქვეყანას და წარდგებით უფლის წინაშე, რას ვეთქვით უფალს?
მამაოს ვატყუებდითო? რას ვეთქვით უფალს მეზარებოდაო? რითი შეგვიძლია გავიმართოთ უფლის წინაშე? კაი, ჩემთან გაიმართლეთ თავი, მაგრამ იქ რას ვაკეთებთ? ამიტომ სიმშვიდე თუ გვინდა რომ მოვიპოვოთ, ბევრ ადამიანს ისწავლეს დაყენებული სიმშვიდე თუ დავისხომე. ეს არ არის კარგი. კარგი იცით რა არის? სიმშვიდე მოაქვს ლოცვას. როცა ადამიანი მობუქრობს, ის მიუტრიალდება ლოცვას და ლოცვას დაამშვიდებს. ასე რომ აი ყველაზე კარგი ესე თქვა, ლოცვით სიმშვიდეს გისურვებ თვითონ თქვენთანაც. აი ეს ცნება, უბრალოდ ნეტარება არის ისეთი, რომელიც წესით უნდა თვითონ ჩვენთანაც გავყვეს ცხოვრების ბოლომდე. მეოთხე, ნეტარი უკვე რომელთა შიოდეს და ცხოვრობის სიმართლისათვის, რამე თუ იგინი განწყდნენ. ნუ ალბათ ხვდებით თუ აქ არ არის ჭამასმაზე ლაპარაკი და არც იმაზე რომ ადამიანმა უნდა ჭამოს და უნდა სვას. რა თქმა უნდა, ხორცს სჭირდება კვება, მაგრამ არანაკლები კვება და საზდო სჭირდება სულს, რომელსაც მე თუ მკითხავთ უფრო მეტი სჭირდება ვიდრე აი ჩვენს მოუქნელ სხეულს. წმინდა მამები მაგალითად იოანე უხრუპირი ასეთ რაღაცას იზრდის, სინელიც ასეთ რაღაცას ლაპარაკობს, რომ აი აქ იგულისხმება სიმაძღე, ანუ მუდმივად ადამიანს უნდა ქონდეს განცდა შიმშილისა და რა არის შიმშილი? მიმსგავსება პირველი მშობლებისა ჩვენი, ანუ ადამისა და ევას. რატო? ისინი როცა მაცხოვარმა ღმერთმა შექმნა, მათი სხეული ხწნას არ ექვემდებარებოდა. გესმით? ისინი იყვნენ ცოდვაში არ ცხოვრობდნენ. მაგრამ როგორც კი დაკარგეს მათ აი ეს ყოველივე, ანუ ჩვენმა სხეულმა დაიწყო უკვე გახწნა. შესაბამისად, აი აქეთ უნდა მიდიოდესო და მეუბნება უფალი რომ აი ეს უნდა წუროდეს და ფშიოდეს ჩვენ, ან მისწრაფება იქით, რომ ისევ განვიხდოთ ჩვენ და რატომ? იმიტომ რომ ადამიანი ხო სრულყოფილი ვერ არის და ვერ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ მივისწრაფით იქით სრულყოფილებისკენ, თორე თვითონ სრულყოფილება უფალია, ღმერთია, მაგრამ ჩვენ მივისწრაფით და გვინდა რომ გავხდეთ ისე, ვიცით რატომ? ვენატრებ, აბა გავიხსენოთ ჩვენ ცხოვრებაში, აი უბრალოდ ხორციელი მდგომარეობა, ვიღაცას ახლობელი ყავდა ისეთი ადამიანი, ვიღაცას რაღაცა კარგი სამსახური ჰქონდა, ვიღაცას ბევრი ფული ჰქონდა, ნუ რაღაცას გადის ჩვენი მდგომარეობა მატერიალური და ამ ყველაფერს დავკარგავთ. მერე მოდის მონატრება, ხო, ბოლო-ბოლო იმ ადამიანებისა, ვინც ყავდა გვერდი და აღარ აქვს. ეს იმდენად იმასთან არაფერია, როგორც ის მონატრება, თუ რა პატივში იყო ადამიანი. გესმით? და ეს პატივია ადამიანს ღმერთმა დაუბრუნა ისე თავისი მოსვლით შობით, თავისი ამდგომით, თავისი ამაღლებით. გესმით? ამიტომ აი მუდმივად ამ მდგომარეობაში უნდა იმყოფოს ადამიანი და ეს უნდა ცხოვრობდეს და ეს უნდა შიოდეს, აი ესე გვეუბნებიან ჩვენ წმინდა მამები. მეხუთე ნეტარება. ნეტარებდნენ მოწყალენი რამე თუ იგინი შეიწყალნენ. ნუ რა თქმა უნდა ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ მოწყალება ეს არის უდიდესი სათნოება იმ სათნოებათა შორის. სიყვარული, მორჩილება, მაგრამ მოწყალება ეს არის უანგაროდ გაკეთებული არაჩვეულებრივი მდგომარეობა. არ ვიცი ახლა რამდენად შეიძლება ამისი შედარება, მაგრამ ხშირად ჩვენ მივმართავთ უფალს და ვევედრებით, რომ მოწყალე იყოს ჩვენს მიმართ. მუხლებზეც ვგევართ, კეთილ ქველის მოქმედ საქმეებსაც ვაკეთებთ, მაგრამ ამ დროს თუ გადავხედავთ, ჩვენ თვითონ მოწყალენი არა ვართ. ვის მიმართ? უფლის მიმართ იქ შეხება არ აქვს, არა. ჩვენი მეგობრების, ჩვენნაირების მიმართ, ანუ ადამიანების მიმართ. მოწყალება ჩვენთან არ შეგვიძლია გავცეთ ნებისმიერი სახიდან. და რატო თვლის თითოეული ჩვენთაგანი ან ადამიანები, რომ მოწყალებისთვის საჭიროა მილიონები, მილიარდები და საერთოდ ესე დიდი ქონება, არა? ეს გულიდან უნდა მოდიოდეს. მოწყალება ეს არის, რომ მე დავუდგე ადამიანს გვერდით, რითიც შემეძლოს. მე ხშირად გამიგია, მინახია, დამინახავს ესეთი ადამიანები, რომლებიც ჩამოძონძილ, დაკონკილ, დაბინძურებულ ადამიანს არ ეკარებიან. და იცით რატომ? ამრეზით უყურებენ, იმიტომ რომ ის რაღაცა ყარს თითქოს და ჩვენ გვეზიზღება იქ მისვლა. მოდი ახლა სურათი შევატყიავ და შევხედოთ ჩვენ როგორ ყარვართ ჩვენი ცოდვებით უფლის თვალში. ჩვენ როგორი დაცემული მდგომარეობა გვაქვს, ჩვენ თვითონ რანი ვართ, მაგრამ როგორ გვიძლებს, ხო? როგორ წყალობს მამობრივი სიყვარულით, როგორ გვეუბნება, რომ თქვენ თვითონული თქვენთაგან ჩემთვის ძვირფასი ხართ. და გვაძლევს იმის საშუალებას ჩვენ მამაუჩვენოში, რომ ზეციურ მამას მამად მოვიხსენიებ, იმისი ამპარტავნებაც კი ყოფნის ჩვენ.
ნახე წარმოიდგინეთ იქამდეც კი მივდივართ რომ მამა და თუ მამაა ის ჩვენი რატომ არ ვიქცევთ ისე როგორც ძეს ეკადრება ამიტომ არის რომ ის რასაც ჩვენ ვლაპარაკობ და ყოველთვის აი მივდივართ იქამდე თითქოს კარგები ვართ ძალიან კეთილშობილები ვართ მაგრამ ხვდებით იმას რომ ძალიან ბევრი რამ გვეშლება ამიტომ არის რომ დაცემული მდგომარეობა ადამიანმა შეიძლება გამოასწოროს და აი ეს ყველაზე როგორც მოგახსენეთ მეხუთე ცნება მოწყალება რამდენჯერ უთხოვს მის უწმიდესობას მოწყალების გამცემს უფრო უხარია ვიდრე მიმღებს იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ღვთაებრივი არ შეიძლება რომ არ გაგიხარდეს მე თუ რამე შემიძლია გავაკეთო ესე იგი გავაკეთე და რატომ გონია თქვენ რომ რაღაცა სიკეთეს გააკეთებთ ან მე ეს ჩვენი დამსახურებაა წმინდა მამები იცით რას აკეთებდნენ ვინმე სულ ეხმარებოდნენ დაუდებდნენ წინ და თავს ღირსათაც კი არ თვლიდნენ რომ ეთქვათ რომ ეს მათი გაკეთებული იყო და ეუბნებოდნენ დედა ღვთისამ იზრუნა შენთვის ჩვენ სადაც გამხელა სულიერება ჩვენ სად შეგვიძლია ესეთი რამეების გაკეთება ამიტომ არის ჩვენ ხო ქულების ხალხი ვართ ჩვენ ქულებს ვაგროვებთ მარტო ადამიანთა წინაშე რომ დაგვიწერონ ქულები როგორი მაგარი ადამიანები ვართ მეც ალბათ მათ შორის ნეტარება მეექვსე ნეტარი იყვნენ წმინდანი გულით და რამე თუ მათ ღმერთი იხილო აი ალბათ რამდენად ნეტარი იქნება ის ადამიანი და არიან ვინც ღმერთი იხილა და ვინც მომავალში კიდევ იხილავს და ეს არის გულის სიწრფოება, გულის სისპეტაკე, გულის სიმშვიდე. რაში გამოიხატება ეს ყოველივე ალბათ იმაში, რომ ადამიანს უნდა ქონდეს გულის სუფთა. მე ალბათ როცა ვიქადაგე გახსოვთ თქვენ როცა მაცხოვარი ეუბნება მოციქულებს რომ მოუშვით ბავშვები ჩემთან რამე თუ მათია სასწრებელი ცათაო იყო მე აქ ხალხმა როგორც უნდა ისე გადათარგმნა ეს და რატო იძახს ამას მაცხოვარი ის მიუთითებს ბავშვის გულზე რამდენადაც სუფთაა ბავშვის გული აი ესეთი უნდა იყოს თითოეული ჩვენთაგანის გული სუფთა რათა უფალმა თითოეული ჩვენთაგანი შეიწყალოს და მისცეს ცხონების გზა რა არის ცხონების გზა რითი ვდგებით ამ გზაზე ლოცვებით მარტო შეიძლება ადამიანმა ორი სიტყვა თქვას მაგრამ ის შეწყნარებული იყოს ვიდრე 1000 ლოცვა წარმოთქმული მარხვა მე ხშირად მithქვია აუცილებელია მაგრამ ესეთ ჩემი ნათქვამი ხო არ არის ძროხებით სულ ბალახჭავენ მაგრამ წმინდანებად არ ითვლებიან ანუ რა არის რაც უფალთან გვაახლოვს აი ეს არის ზუსტად გული გონიერი გული სუფთა და წმინდა რომელიც ეხმარება ადამიანს და სად ხდება აი როგორც მოგახსენეთ ადრეც ღმერთის შეხვედრა ადამიანთან მარტო ტაძარში არა თითოეული ჩვენთაგანის გულში მე გახსოვთ ერთხელ გითხარი ვიღაცა კედლებში ეძებს მაცხოვარს ვიღაცა რაღაცა ხატი დაინახა ესე არ ხდება კაცი შეიძლება რა ეგრე არ ხდება ხდება ესე მაცხოვარი არის ჩემს გულში სადმე ვერ დაუწევ მას ზებნას ვინაიდან ის ჩემშია და ჩემში შემოდის მით უმეტეს აი წმინდა ზიარებით ხო და ამ შემთხვევაში ყველას უნდა გვახსოვდეს რომ წმინდა გულის მატარებელი ადამიანი ასეთი იყო მოსე ასეთი იყო ყველა დიდი წმინდა მამა რომლებმაც მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის რომ ღმერთი ეხილა მე ადრე გახსოვთ ვიქადაგე ესეთი თემა მქონდა რომ ვიღაცამ აი ეს გამომეცხადა ის გამომეცხადა იცით რა შეესაბამეს არ გვიგონო ჩვენ რაღაცა იმის აფია მაყულის ჭამა და გზადაგზა ესე არ ხდება იცით როცა ჩვენ აი სულიერების გზაზე ვდგებით ჩვენი მოთხოვნილება უნდა იყოს ძალიან სრულფოსოვანი და რატო ჩვენ აღარ გვეპატიება ნახეთ ქრისტიანი ადამიანი წმინდა ნიკოლოზ ვიძახის რომ უკვე მოგებულ ომშია ჩართული იმიტომ რომ თვითონ მაცხოვარმა გამოისყიდა ამ ომში თავისი სისხლით ანუ თითოეული ჩვენთაგანი ანუ ადამიანს მისცა გამხდობის საშუალება და ჩვენთვის აღარ არის დრო იმისა რომ ჩვენ რაღაცა პატარა ბავშვებით ვიმაიმუნო ჩვენთვის არის მთავარი გზავნილი რომ მტკიცედ ვიდგეთ მართლმადიდებლურ სარწმუნოებაზე და დავამატებ აქვე რომ შემდგომად არ გამოვიწყდეს ადრე ადამიანები აი გვექნება ჩვენ ეს მერვე ნეტარებაში რომ ადამიანები ზოგადად როგორ იყვნენ წი პირველ საუკუნეში მესამე საუკუნეში აწამებდნენ ხო ზოგს თავს კვეთდნენ ზოგს ცეცხლი წვავდნენ ზოგს მოხარშულ ადუღებულ ზეთში ხარშავდნენ და თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა აი დღევანდელ ეს რომ მიუდგეთ ჩვენ ესეთი რაღაც წერია ხო ისინი სიხარულით ხდებოდნენ ხო ვიღაცა იგივე რა უხაროდათ იმათ ხო და აი ეს სიხარული იყო ზუსტად ღმერთთან აი წმინდა გულით შეხვედრისა მათ 7
აი ამაზე გვექნება საუბარი. მათ 7 ნეტარება ამოწურეს თავიანთი ცხოვრები და უკვე გადავიდნენ სხვა მდგომარეობაში. და რა არის ეს სიხარული? ეს სიხარული არის ღმერთთან ურთიერთობა საუკუნო, არა დღეს და ხვალ, არამედ მთელი მოცულობით საუკუნო. და როცა ჩვენ ამ წმინდანებზე ვლაპარაკობ, ნუ გეგონებათ ეს პირველ და მესამე საუკუნეში ხდებოდა. შეიძლება დღეს ვიღაცამ თავი არ მოგჭრა, ვიღაცამ ჩვენ სიტყვით ვიძახის სხვა ეს ნებები არ გაგვატაროს, მაგრამ მოვიდა ისეთი დრო თუ დაუკვირდებით, რომ უკვე ქრისტიანი მართლმადიდებელი ხარ, უკვე შენ ძლიერი ხარ, უკვე შენ მოწამე ხარ, იცი რატომ? იმიტომ რომ აი ჩვენ გავივლით ამ ცნებას თუ ნეტარებას და იქაც უფრო მეტად გავიგებ ზუსტად თუ რა მქონდა მხედველობაში. ანუ სიწმინდე გულის აუცილებელია, რათა ადამიანი შეხვდეს ღმერთს, იმიტომ რომ ჩვენ უფალს ამე არ დავეძებდეთ, ის ჩვენშია და თვითონაც ჩვენთაგანის გულშია. და აი დასკვნითი ესე ვთქვათ, მე-7 ნეტარი იყვნენ მშვიდობის ყოფილი, რამე თუ იგინი ძეთრთიცად იწოდნენ. მე ვთქვი წეღან, აი წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ რომ ვიზახეთ მამაო ჩვენო, რამხელა მადლი და პატივი გაქვს მოძებული ჩვენ რომ მივმართავ ძეციერ მამას. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, განა ვიქცევით ჩვენ ისე როგორც ეკადრება იმ ზეციური მამის შვილებს და ძეებს, რომ მოვიქცეთ ისე ჩვენ, მაგრამ ჩვენ ასე არ ვიქცევით. როგორი უნდა იყოს ჩვენი მშვიდობა, რას უნდა ემსახურებოდეს? და ეს არის ის მდგომარეობა, რომ ადამიანი უნდა იყოს თვითონ მშვიდობის მყოფელი. და რატომ? არიან ადამიანები, სადაც დადგებიან, იქ მიაქვს ომი და უბედურება, გახლეჩვა, დაღუპვა, ენის მიტანა, ჭორაობა, არიან ხო ესეთი ადამიანები. მაგრამ არიან მცირედი ადამიანები, იმიტომ რომ სადაც მიდიან, მშვიდობა მიაქვს და ერთმანეთს მშვიდობას უსურებენ. მშვიდობა უნდა დავიწყოთ აქედან, დედამიწიდან, რათა ზეციურ მხედრობასაც ჩვენ მშვიდობით შევუერთდეთ. ვინაიდან აქ ჩვენ წირავთ, ლოცულობთ, აი ამ ფიზიკურ დატვირთვაში ვართ, მაგრამ იქ ცათასასუფეველში ესენი არ არის. იქ არის საუკუნო დიდება ღვთისა, უწყვეტი დიდება ღვთისა, სადაც განადიდებენ და მუდმივად ადიდებენ, ოსანას უგალობენ უფალს. ამიტომაც ვიზახი, იქ ვერ მივა თუ ადამიანი მშვიდობის ყოფილი არ არის. რომელი ადამიანს ლობოქარია, ომი სურს, მარტო ომი ის არ არის გერმანიისა და რა ქვია საბჭოთა კავშირის არა, რომელი ადამიანის ენის გამოც ბევრი ადამიანი ერთმანეთს წაეკიდა, რომელი ადამიანმაც მეორე ადამიანი მესამეს გადაყიდა და ასე შემდეგ. მისმა ენამ ნათქვამმა, რომ ძალიან ცუდი ნაყოფი გამოიღო. აი აქ გვეუბნება მაცხოვარი, თუ ჩვენ მშვიდობა შევინარჩუნებთ და ვიქნებით მშვიდობის ყოფილები, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ ვიხილავთ ცათასასუფეველს. და ამ ყველაფერს თუ გავაკეთებთ. ნახეთ მერვე რას გვეუბნება. რას გვეუბნება რა მითით? მერვე ნეტარება ეს არის, რომ რა გინდა შვილოში. ნეტარი იყვნენ დევნური სიმართლისათვის, რამე თუ მათი არ სასუფეველი ცადა. მე გითხარით, თუ აი მშვიდს ჩვენ დავიცავთ, ვიქნებით გლახაკისურით, ანუ მე გავცეთ იმას ისი გაცემაც, განა შემიძლია, აუცილებელია რომ გავცე. ნეტარი იყვნენ გლოვიარენი, რამე ჩემი წოდებით ვიტირებ, ვიქნები კარგი, ვიქნები მშვიდობის ყოფილი, ვიქნები ესე ვთქვათ, მოყვარული და ასე შემდეგ, რაც ნეტარებები ჩამოთვალე, გვეუბნება უფალი, მოემზადეთ, თქვენ უკვე დევნული იქნებით. ნახეთ, და რატომ რაში გამოიხატება, თუ მავალებს უფალი, რომ მე ეს ნეტარებები უნდა გავიარო, ეს ცნებებით უნდა ვიცხოვრო, 10 ცნება სხვა არაფერია, თუ არა, რაც მოგახსენებ. აბა რაღაცა უნდა მდევნო. ბუნებრივია მდევნია, იმიტომ რომ როცა ამას ადამიანი აღასრულებს, ის ადამიანი, რომელიც ამ ყველაფრისგან შორს არის, მისთვის ეს მიუღებელია. იმისთვის ჩვენ უკვე გიჟები ვართ. მისთვის ესეთი ადამიანისთვის ჩვენი არსებობა მიუღებელია. რამდენს უთქვია, რატო დადიხარ ეკლესიაში, რა გინდა, ნეტა მოცლი ხარ, ისი მარხვა, რა ლოცვა, არ არის ესე. მაგრამ ყველაზე მთავარი, ვინ ცუდს აკეთებს, ნებისმიერი ფორმით, მნიშვნელობა არ აქვს. იმისთვის კარგი არის მიუღებელი, ამიტომ ის ცდილობს, რომ როგორმე თავის ჭკუაზე გადაგიყვანოს და ცუდი გაკეთებინოს, იმიტომ რომ ის მაშინ დამშვიდდება. ამიტომ გეუბნება, შენ თუ ამას გააკეთებ, ამას იზავ, მაშინ შენ დევნილი იქნები, იმიტომ რომ საზოგადოება არ მიგიღებს. ვინაიდან უღმერთო საზოგადოება შენ არ იქნება მზად, რომ შენ ღმერთის მოყვარე ადამიანი მიგიღოს. და საიდან ჩდება სიტყვა,
როგორც ხშირად არის ახლა ესეთი გამეფებული, როცა უღმერთო ადამიანი არსებობს. როცა ლაპარაკობენ, რომ ის მას ღმერთი არ წრის. ზუსტად აქედან, იმიტომ რომ მასში ვერ მოხდა დაგროვება ამ სიკეთეებისა, რომელიც უფალმა ჩვენ გვიბოძა ამ ნეტარებები და ის უკვე მიხდება მე მტერი. იცით რატომ? იმიტომ რომ მე მის გვერდით უკვე ვეღარ ვიქნები, რატომ იცით? მან უკვე დაკარგა შფოთი აქვს უკვე, იმიტომ რომ ის უკვე ჩემთან უკვე ცნობს თავს ძალიან დამცირებლად, ამიტომ მას არ აწყობს. ამიტომაც გვეუბნება მაცხოვარი, იქნება თქვენი დევნა, ვინაიდან აი იმას რომ გააკეთებთ თქვენ, ყოველი ადამიანი იქნება დევნული. თუ გავიხსენებთ, ასე იქცეოდნენ ჩვენი დიდი წმინდა მამები. ნებისმიერი მამა, იმიტომ რომ საქართველოს კი არა და მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესია, რაც დაარსებულია 21 საუკუნეა, ერთი დღე არ ახსოვს ეკლესიის ისტორიასო არ იყოს დევნა, არ იყოს შევიწროება, არ იყოს სისხლის ზღვრა. რატომ? იმიტომ რომ მუდმივად იყო აი ამ ჩვენი ესე ვთქვათ რელიგიისა და ქრისტიანობის მართლმადიდებლობის დევნა. ამიტომაც ყოველ ჯერზე როცა ეს ხდებოდა, ჩვენთვის ორიენტირი იყო აი ეს სწავლება, როგორც მოგახსენეთ. ამიტომ იდევნებოდა ეკლესია და ისევ ძლიერდებოდა. ასე როგორც მოგახსენეთ, დაიწყო ამ წმინდანთა დასის შემოგროვება, რომლებმაც უარი არ თქვეს აი ამ ყველაფერზე და ისინი თვისთვის საქმეებდა. იმიტომ რომ მათ ფაქტიურად გამოუცხადეს ომი, ვინაიდან მე თუ შენაირი არ ვარ, ესე იგი შენ ჩემთან უკვე აცხადებ ომს, იმიტომ რომ შენთვის მე უკვე ვარ აუტანელი. ანუ ეს მდგომარეობა, რომელიც მაცხოვარმა მოგცა ნეტარებების სახით და ბოლოს არის ნეტარებდნენ თქვენ რაჟამს ყვედრიდან და გდევნიდან და თქვენ ყოველი სიტყვა ბოროტი თქვენ და მომსაცდური ჩემთვის იხავრდნენ მხიარებიდან რამოდენს სასწრაფოდ თქვენი ფრიად საწესი. ვიცით ეს ყველა, იმიტომ რომ მაცხოვარი გვეუბნება, აი ამ ყოველივე დათმენის შემდეგ ნებისმიერ ადამიანს ექნება აი ეს თავისი წილი ბედნიერება ცათასაცდელში. ხშირად რომ ჩვენ წმინდა გიორგი რომ მიდიოდა აი ამ სიკვდილზე, რა იყო მის სიტყვები, ხო? აბა არ დაუტოვებ ქრისტიანობას, რამეთო მე ქრისტე ვიცნობიესო და რამდენი ესეთი წმინდა მამა, რომლებიც ქრისტიანობისთვის დახოცილები ჩვენა ვარ, ეწამნენ. ამიტომ მინდა ვთქვა, რომ აი ეს გვირგვინი, ნახეთ, შარავანდედი ერთია თუ დაუკვირდებით ხატებზე, მაგრამ მოწამეობრივი გვირგვინი კიდევ უფრო სხვა არის. აი ეს მოწამეობრივი გვირგვინი 100,000 ქართველს არ ადგას თავზე, როცა მათ უარი თქვეს ღვთისმშობლისა და მაცხოვრის ხატების შეურაცხყოფაზე. განა ესეთი გვირგვინი არ ადგას წმინდა გიორგის და ასე აი მოწამე მარტვილ ადამიანებს, წმინდა ბარბარეს და ასე შემდეგ. აი ეს არის ჩვენი სიძლიერე, რომ მათ იცოდნენ რაზე მიდიოდნენ, მაგრამ არა იმიტომ რომ მათ ეს უნდათ, არამედ მათ იცოდნენ რომ იყო გვირგვინი და ეს გვირგვინი იყო უფლის ესა და ჩვენთვის საზღაური, ანუ მათთვის საზღაური, რომელიც შეიგო აი მარტვილობა. ღმერთმა დაგმოწოთ, მე ვეცადე რომ რაღაცა ფორმით თქვენამდე მომეტანა, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი ახსნა განმარტება, როგორც წმინდა წერილში, ისე ზოგადად მართლმადიდებლურ სივრცეში. ამიტომ ყველას მინდა გთხოვოთ, რომ როცა ესეთ რაღაცას წავაწყდებით და არის რაღაცა ესეთი ფორმები, როცა ჩვენ არ გვესმის, ჩვენებურ ინტერპრეტაციას ნუ მივცეთ, ჩვენებურ განმარტებას, არამედ მადლობლობას გვყავს ჩვენ ამისი ხადაგებელი მოძღვრები, მათ ვკითხოთ და გვეცოდინება ჩვენ, იმიტომ რომ ვთვლი და მგონია, რომ ჩვენ უფრო მეტი უნდა ვიცოდეთ ჩვენი სარწმუნოებისა და ჩვენი რელიგიის შესახებ, ვიდრე დღეს ჩვენ ეს ვიცით. რა მიკითხო ხომ არის?